მოგესალმებით სულ ყველას. ძალიან დიდი მადლობა აქ მომწერლებისათვის. დღეს არის 7 ნოემბერი. ეს არის ქართველთა ღირსების და ხელისუფლების უღირსობის დღე. ჩვენ სულ ყველას კარგად გვახსოვთ ეს 7 ნოემბერი. ბატონებო, ჩვენ ხელისუფლებას არ დამოვიწყებთ ამ დღეს. და ქართული საზოგადოება სააკაშვილის რეჟიმს კიდევ ერთხელ ეტყვის: არ გვეშინია, არ შეურიგდებით და არ დავივიწყებთ ამ დღეს. შემოგვიერთდნენ ჩვენ პოლიტიკური პარტიები: დემოკრატიული მოძრაობა, ერთიანი საქართველო, ეროვნული ფორუმი, თეთრი მოძრაობა, ქართული პარტია, საქართველოს კონსერვატული პარტია, ქართული დასი, ქრისტიან დემოკრატები. ბატონებო, როგორც ხედავ, აქ მომზადდა ასევე ლეიბორისტული პარტია. აგრეთვე შემოგვიერთდნენ რესპუბლიკელები და ხალხის პარტია. მე თავს არ შეგაწყენთ დიდი ხნით. მინდა ყველას გითხრათ, რომ ძალიან სერიოზულ ბრძოლის გაგრძელებას გეგმავ და ვაპირებ. მინდა ისიც გითხრათ, რომ აქ სურვილებზე იყო ლაპარაკი და ერთადერთი სურვილი გამაჩნია ამ ქვეყანაში, რომ ჩემი საკუთარი ქართველი ხალხი ვიხილო გაცინებული, გაღიმებული და ლაღი. ეს ერთადერთი სურვილი მაქვს და ისე არ მოუკვდები დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ ვიხილო. ძალიან მიყვარხართ და მინდა გითხრათ, რომ უახლოეს მომავალში ძალიან დიდი სიურპრიზები გველის ყველას ერთად. საზოგადოებამ კიდევ ერთხელ აჩვენა ამ რეჟიმს, რომ არის შეურიგებელი, რომ არასოდეს არ აპატიებს 7 ნოემბერს, რომ ჩვენ ყველას გვაქვს ლავდებულება ქვეყნის წინაშე, რომ ამ რეჟიმის შეცვლამდე ბრძოლა არ შევწყვიტოთ. ჩვენ არა გვაქვს დაღლის უფლება, ჩვენ არა გვაქვს შეჩერების უფლება, ჩვენ არ უნდა დავკარგოთ იმედი, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ქართველი ხალხი გამარჯვებასთან და ამ რეჟიმის შეცვლასთან. 7 ნოემბრის დილას ხელისუფლება დაარქვია შვიდობიან იმოში შილები, ჩვენი მეგობრები, ჩვენი თანამებრძოლები. აქ სულ იყო სულ 20-30-მდე კაცი მაშინ. შემდგომში ხელისუფლებამ დაარბია ჩვენს მხარდასაჭერად მოსული ხალხი და ჩვენ დღეს მაინც, ერთი დღე მაინც, ცემებაშია ბევრი დღე და ყველა დღეები მაინც უნდა ვახერხებდეს ამას, რომ გადავდოთ ჩვენი პარტიული კითხვაობა, რითაც მოხდება ჩვენი ერთიანობის, პოლიტიკური სპექტრის ერთიანობის დემონსტრირება და საზოგადოების ერთიანობის დემონსტრირება. თავისუფალი აზრის სახლის ინიციატივით დღეს ამ მოედანზე შეკრებილი ადამიანები ვიწყებ ღირსების წიგნის წერას. წიგნის ავტორები ვიქნებით დღეს ჩვენ. აი ყველანი ვიც შევიკრებეთ აი ამ მოედანზე. თქვენ ახლა დაგირიგდებათ სულ ყველას, ბატონებო, ბურსლები, რომელიც უნდა შეავსოთ. ეს ბურსლები პირდაპირ დასკანირდება თქვენი ხელნაწერით აი ამ წიგნში. ფიცავ თამარი წვირი და ფიქრებით სამშობლოო, სამოქალაქო საზოგადოება უნდა გაუძღეს წინ და მოვითხოვოთ ყველას ერთად დგომა. აი ამით გავიმარჯვებთ ჩვენს გამოძიება. დანაშაული დათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის შემდეგი მუხლები: მუხლი 61, შეკრების ან მანიფესტა ლიახვის ხეობების და ახალგორის რაიონის 100-ზე მეტი ქართული სოფლის უცხო მნიშვნელოვანი სამი უფრო მნიშვნელოვანი ხატები, უფრო მნიშვნელოვანი ფასეულობა,